Ქუთაისში ბერი თევდორეს მეორე შესახვევის მოსახლეობის პროტესტი და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა ადგილობრივებისთვის უკვე მოსაბეზრებელი გახდა. Შესახვევი ზუსტად დეკემბრის დასაწყისიდან ასეთ მდგომარეობაშია. Ყველაფერთან ერთად მოსახლეობის უკმაყოფილების სიის ჩამონათვალს არაგრაფიკული სამუშაო პროცესები დაემატა. Აღსანიშნავია, რომ ქუთაისის მერი რამდენიმე დღის წინ აღნიშნულ ქუჩას სტუმრობდა და მაცხოვრებლებს პრობლემების შესახებ ინდივიდუალურად გაესაუბრა. Ადგილობრივების თქმით, სამუშაოები არასრულ რეჟიმში მიმდინარეობს და მათ დარეგულირებას ითხოვენ. Мэри მე არ მინახია და რაღაცას კარი დაგვირდებოდა თუ ნახა ვინმე რა ვიცი ხა მერი დაბირებები არ არსებობს 1000-ნაირი საუკეთესო დაბირება რაც გვინდა კარგამიჩი ისვენებენ და ცუდამიჩი ისვენებენ არა მუშაობს სამი თვე აკეთებს მაგრამ ჭკვით აკეთონ და გონებით რომ მოსახლეობა შეწუხდეს ძალიან მოგწყინდა ამოგვივიდა უკვე შო გადაგვივიდა თავზე შურ აღარ შეგვიძლია მე ტირილც აღარაფერი თქვენ უნდა შემოხვიდეთ ოთახებში რა სიტუაცია გვაქვს ორი პატარა ბავშვი ამდენი ტალახი არ ვიცი, ნუ რა მდგომარეობაა ამას, რა ქვია, სახელი არ ქვია. მუშაობენ ცუდ ამიცში, ისვენებენ კარგ ამიცში. კარგი ამიდია, გამოვალთ მზეა, ვაი მოვლენ ჩვენი ბიჭები, მუშაობ? არა. მოვლენ ცუდ ამიცში, ტალახი, არეულება და უი აღარ შეგვიძლია, მე მაგალითად ძალიან მომწყინდა. ქალაქის მერიაშიც კი აღნიშნეს, რომ ამ დრომდე სამუშაოები ამინდის შესაბამისად მიმდინარეობს. Мушаус кидес, წყალმარაგების კომპანია, სეზონის და ამინდის შესაბამისად. Манана Гуаберидзе მთელი ქუჩის სახელით ნეგატივის კამერასთან საპროტესტო აქციას აარსებს. Дроулат, წესიერად, ნორმალურად, ბევრს არაფერს არ თხოვდობთ, ჩვენ არ გვჭირდება ისინი, რა ქვია. ხო, თუ არ გაკეთება, უკვე ყველა ჩასაფრებულია მერიის წინ, ისეთი ამბავი იქნება, რომ არ ვიცი. საოცარი ამბავი იქნება. დაგვაწყდა ნერვები, აღარ შეგვიძლია სიცოცხლე დილის გათენება მეზარება მძულს. ბერი თევდორეს მეორე შესახვევის სრული რეაბილიტაციისთვის ხელშეკრულებით 98000 ლარია გათვალისწინებული, მაგრამ როგორც ჩანს, სამუშაოები დროულად და ჯეროვნად არ სრულდება. მართალია, ბერი მოსახლეობას შეხვდა ინდივიდუალურად, თუმცა ამან ვერაფერი შეცვალა. მოსახლეობაც ასევე ინდივიდუალურად არის უკმაყოფილო. ზოგს რა პრობლემები შეექმნა, ზოგსაც რა. მეგი ზოსიაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.